ცოტა უკეთო არ კი? მოიცადე გული თუ გინდა, მოიცა რა შეიძლება მეხაიცი. რა უნდა ვქნა მოიცა. მოიცადე? აუ ტელეფონი ვერ თავდიჭი. ვის რა საყალობა? ვერ ვლაპარაკობ. არ დავიხრჩობოდე და აი მეტი არ მინდა არაფერი. ვაიმე რამდენი კომენტარი წამოვიდა? 13 წამე. აბაშანიც წარმატებებს. მეძლობა. დრავალდებული ვარ რომ ჩანდა, ანუ ხალხო. დრავალდებული ვარ რომ ჩანდა. რატომ მიწყვიდათ მე რა გავაკეთო და რა არა? არ მიდე და არ ჩანوار, მორჩა. ნანკ მე ძალიან მეყარხარ. აა ძალიან საყვარელი. ხა მადლობა, მადლობა. ყველას ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მართლა. რაო? ჩემი ფანი ხარ? მოძულა ძალიან დიდი. სახში რა ხდება ხორგი ჩხუბი? აბსოლუტურად არავის თანშავს ვარ კომპლექტში. ანუ არ ჩხუბო. ანუ ხალხს პატა, ხალხს გონია რომ უნდა ვიჩხუბო და ამ დროს მე წყნარად ვარ და ვაფშე რა არაფერს ვაკეთე. არ ჩხუბობ ხალხო, არა, რატო გონიათ რომ მოჩხუბარი ვარ? მალე გამჯავშებას გისურვებ. ბუღმესი მადლობა. მე ძმა მარიე. მეც მიყარხართ, მეც. მოკლედ სიმშვიდე არ აქვს და ჩხუბობ და სტოიმე ვიწყნარებ ვარ. ვაკვირდები სიტუაციას და როგორც კი ვიგრძნობ რა უძინა უკეთ მაიცვა, აი მერე შეიძლება რაღაცები დავიწყო. მაგრამ ანუ ნახეთ მეგობრებო, აქტიურობა ჩხუბი არ არის. ანუ აქტიურობა არის და როცა ხარ ჩართული ესე თქვა, ანუ აქაურ მოვლენებში რა და მე ჩემი მდგომარეობიდან გამოდინარ ფიზიკურად ვერ მოახერხებდი, იმიტომ რომ ცხვირი მაწუხებს, ყელი მაწუხებს, თავი მაწუხებს. აღარი და ხა ამაზე წუწული რა. მართლა აი ძალიან ისეთ სიტუაციაში ხარ და მეც ნელ-ნელა ჩავერთვები. საერთოდ არ ვალდებული რა, ყველგან ჩავეყვა ხო და დავფიქსირე რაღაც ჩემი აზრე ხა. ჩემთვის რაღაცა უინტერესო თუ ა მე ხარ მივა. რატო უნდა მივედა? და დათქნა და განხილო და ილაპარაკონ ხა. წერასაზაში რა ეყავა ყოველზე ხალხა შეიძლება სახელწოდება. მადლობა, მადლობა დიდი. აა ემოციურ ფონზე სახში გავაჟღერე რომ მგონი ანუ აა იმედებს ვუცხრობ ჩემს გულშემატკივარს თქო რა. ხო და ეს იყო ემოციური ფონი. იმიტომ რომ ყავი ძალიან ცუდად. ჩემ გაცების გამო ხა და არა, ეს დენალა მოვიქოქარი რა, ნახოთ რა. ძალიან უკანეს უსუსურად გგრძნობდი თავს. მოდი კი ვერაფერს ვერ ვაკეთებ და რა. ეხლა აი იმდენად ისევ რა არ ვიცი რა უნდა გითხრათ რა, ერთადერთი მაქვს თქვენ ხარდაჭერის იმედი. ძალიან დიდ პატივს გცემთ და ძალიან ძალიან მიყვარხართ თქვენი ერთჭით კომენტ შეძლებ ბევრ რამეს. ზუსტად თქვენი დამსახურებაა რომ მე ვინახულებ სიცოცხლეს და გავარ ჩემს ლაბაზე. ბოდიში. ხო? ის ფერი ისე გიხდებოდა ესე საყვარელთვის. ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა. შენამ მე პირველი ღამე როგორ გაატარეთ? საისწაულად.
ეგ სად ნახე? ვაი, ჩარტე, გადაცემა რა. აა, არ ვიყურე. ვიკისთან შვენი ვრად ვარ სხვათა შორის. ანუ არავისთან არ ვარ ცუდად. ნინი შემზე მერემთან რო გიწევს ძილი. ძალიან კიდია. რაც უნდა ის ულაპარაკია ხალხა, ანუ მერიემი არა. არ წაროთ ცუდი არაფერი ვაფშე დაიკიდეთ. რაც უნდა ის ულაპარაკოს. არსაწასოს ვერ ვაპირებდა. წავალ ხემეკვეთ. ნახავ ცოტას გადაცემას რაღაცებს. დავეთვალიერებდა. მაგრამ უკეთეს სტრატეგიით ვიქნები. გამიკეთე. ჩემს ყველა მადლობა. გკოცნით ყველას. ავი.